მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვეცანი იქნება მურილომა, დღეს წამოგიდგეთ Clash Royale-ის ვიდეოს. მოკლედ, ეს ჩემი პირველი ვიდეო იქნება Clash Royale-ზე და არენა 8-ზე ვარ, როგორც ხედავთ, თამაშობ ამ დეკით. საბჭოთა ცხოვრებაზე გადავიყვანა, ძალიან კარგია. მოკლედ, ლეგენდარი კარტი ჭიჭირობით არ მაქვს, მაგრამ quest-ი super magical chest-ი და შეიძლება ამოგდეს ლეგენდარი კარტი. მოდი, დავაშოთ 2 ბათლე quest-ისთვის და crown chest-ს გავხსნი რა. მოდი დავიწყოთ მეგობრებო. დათკო ჩვენი teammate ნახოთ როგორ ითამაშებს დღეს ის ვიდეოში მოხდება გეხავათ ეს პატ მოკლედ მეგობრებო მოვჭერი ვიდეო აგეგმოთ რომ წავაგიან მე ან ბათლე გადავჭერიან მე თუ ვიღაც თქვენ შემოწმეთ მოვჭერი ეს ვიდეო ცოტათი იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი გამოვიდა და შემდეგ ვიდეო და ნახდება როგორ იქნება ერთ თავი აუღე თამაშებაში კარგი შეტევა განახორციელეთ და ამ შეტევას გამოიღო შედეგი და ერთი თავი ჩამოვხსენით. მეგობრებო მოწოდა აპდეიტს. ახლა გამაგრძელებთ ჩვეულებრივად ვიდეოს გადაღებას. გავუშვათ 2 ჰოგრაიდერი და ეს თავი წავიდა 7 ლეველიანი ჰოგია მდეს აკლებს. ჩემი ოცნება თქვა და რაიც ვერა ძალიან ამიტომ რომ ყოლე 7 ლეველიანი ჰოგრაიდერი მეც მეგობრებო. მოდი აბა წავიდეთ მინიონსებით მეორე თავზე. რამდენი მინიონსია, რამდენი. აბა ნახოთ როგორ განვითარდება სიტუაციები, მინიონები ძალიან ბევრს აკლებენ, აქეთ გობლინ ბარელი, მინიონები და ყურადღება გადაიტანეს და ამას ქვია სრული განადგურება. დასვამოთ ჩემმა teammate-ი ძალიან გვიწყობს. მინდა აგრეთვე ესეთ ვახსენოთ, მოდი ვაწამოთ. კიდე ფეოთავერი, მას ქვია მეგობრებო სრული განადგურება მოწინააღმდეგეს. შევიდეთ მიდიან. ავიღეთ სამი თავერი, ეს ხელი შეტევაც მოვიგეთ მეგობრებო. და 3-0 silver chest მოგცა ბატლინერი ავწევთ. მოდი აბა crown chest-ი გავხსნათ, ნახოთ რა მოგვივა. ეს გავუშვათ ასე და აბა crown chest-ი გავხსნათ. 470 goldi, 2 gem-ი, კარგია, 1 wizard-ი, 6 ice golem-ი, 56 minionsi და epic card lightning-ი. ძალიან კარგია მეგობრებო, epic-ია მოგვივიდა. მოდი ახლა 1-2 ბეთლს ვიტამაშებთ. და ნახოთ შეიძლება ისეც ამოვჭრა. არ ვიცი. არა მოვჭრა, იმას რომ გაგურებთ რამე რო არ გეგონოთ. აბა წავიდა ვოლკირია. აქედან უკინა დავსვათ ჩვენ მინიონები, იმიტომ რომ ძალიან ცუდად ითამაშეთ. ჰოგრაიდერი და ვოლკირია წავა. ქონდა შეტევაში იქით ჰოგრაიდერი, გობლინ ბარელი ვითამაშოთ. დეფში ფაერბოლი გავუშვათ, იმედი არის ამს კაი ამეს და იქნება კარგი. ნახოთ ბეცები და იმოქმედა. თავერი აუღეთ, მეგობრებო, მინდა თქვა, მაგრამ მათაც აგვიღეს ერთი თავერი. არა უშავს მივდივარ ძალიან კარგად. ოპა, დაძაბული მომენტი გაიჩნდა. ნახოთ აბა ასიზამს ჩვენი მინიონები გავუშვათ ახლა. ამ შემთხვევაში თავერს ზერო არ ყოფილიყო ძალიან ბევრი ზიანი ხო, მაგრამ მაინც მივიდა ზიანი მაინც მივიდა. ეს ლამბერჯეკი ძალიან კარგი კარტია. აბა მუშკეტერის წინააღმდეგ, ვიჩი მუშკეტერის წინააღმდეგ, რომელიც რა თქმა უნდა აჯობებს მუშკეტერი, ვიჩს არა. ვიჩ აჯობებს, მაგრამ მოკლედ განადგურა რა ვიჩი და აღარ უნდა მას ბევრი საუბარი. მოკლედ ეს ვიდეო იქნება 7 წუთიანები, ასე 8 წუთი, 9 წუთი. გააჩნია როგორი თემები გვექნება. ოპა. ამას ახლა როგორ უნდა დავდეფოთ ეს? ამას ძალიან კარგად ითამაშა მეგობრებო. მაგრამ ორი ცალი მაინც მოვკარი, 2 ცალი რა, 2 გობლინი მოვკარი.
ახლა ბოულერი ძალიან კარგი კარტი არის, მინდა თქვა. და აპა, აქეთ გამოვიდე. ვნახოთ როგორ მოიგერიებთ ამ შეტევას, აქეთ მინიონები გავუშვათ. მოდი, უნდა დავდეფოთ ეს ჰაერიდან ვიცადოთ დადეფვას. რაღაც არ მგონია რომ გავმივიდეთ გობლინ ბარელიც. და ნახოთ აბა როგორ განვითარდება სიტუაცია, დავდეფავთ თუ არა კი. დავდეფეთ ეს შეტევა, მოვიგერიეთ. ჩვენი ნამბერაც მიდის იქით, ნახოთ რა შემოგთავაზებს ნამბერჯექი. ნამბერჯექი ძალიან სწრაფია და ძალიან მაგრად აკლებს. გობლინ ბარელი ძალიან კარგად ვითამაშეთ, ვერ შეასკდა, კარგია. აქეთ ესკენ უნდა დაუსვათ ამას, ჰოგლაითერს, რომ ბევრი ზიანი არ მოგვაყენოს. აჰა, იმას მიხედავთ, ჩვენი ვიჩი და ვიზარდი. აქ დასვათ მინიონსი, აქ ჰოგლაითერი და საპილომავსათოთ ვეღორებ. დავარტყეთ რეალნახი. და ეს თაველი წავიღეთ და ეს შეტევა არა, ეს თამაში მოვიგეთ მეგობრებო. ეს ვიდეო აუცილებლად დაიდება. და ბათლ ვინერიც აიწია. 8-მდე ძალიან კარგია. აი ვარვარიანები დავდონატოთ. ვიდეო ჩვენ მაინც მოკლედ მეგობრებო, დღეს თქვენთან იყო მოულომა. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ. თუ მოგეწონათ დალაიქეთ, კომენტარებით გამოყარეთ თქვენი აზრი. თუ რა გავაკეთო, ასევე ჩემი ეს ტელეფონიდან იყო ეს ვიდეო, ასევე კიდევ გადავიხებ ვიდეოებს და ტანკი ონლაინზე შაბათ-კვირას არ ვიცი, მე მგონი შაბათ-კვირას იქნება PS-ი და 17 და Rocket League-ა. არ ვიცი, შეიძლება დარგეთ უნდა იყოს მეგობრებო, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ უნდა იყოს, უნდა გადავიღოთ ეს დარგით. თუ ნახოთ როგორ იმას ამით რაღაცების დამატება და გადამატება გვჭირდება, მაგრამ არ აუშავს. მოკლედ თქვენთან იყო მოულომა, გამოიწერეთ არხი და დაასუბსკრაიბეთ. არხი. რა თქმა უნდა. მოკლედ ნახვამდის მეგობრებო.